არსებული სიტუაცია არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს განზოგადებული საქართველოს და თურქეთ შორის ურთიერთობის ჭრილში. ისევე როგორც ეს ურთიერთობა არ უნდა იყოს განხილული იმ კომპანიასთან ურთიერთობაში, რომელსაც ბატონი წარმოადგენს. ჩვენ საქმე გვაქვს ამ კონკრეტულ ადამიანთან, რომელმაც მოახერხა და რამოდენიმე დღის განმავლობაში დაიმსახურა სრული 100% სამედიცინო პერსონალის იმდენად მაღალი პროტესტი, რომ საფრთხე შეუქმნა არსებულ დაწესებულებებში სამედიცინო სერვისების მიწოდებას. მთელი საავადმყოფო გამოსული იყო ეზოში და სამედიცინო პროცესი იყო პარალიზებული. Ну, მართალი ძალებით ჩვენ როგორც მართლ გუნდს ეს არ უნდა შეგონიშნოთ, ასეთ რაღაც არ უნდა მოხდარიყო და ამის გამო ბოდიის გიხდით, თუმცა ის რაც მოხდა, ეს არანაირად არ შეესაბამებას ნათლეს, ძალიანაც არის ფაბრიკაცია, რაც რეალობაში არ ყოფილა და ამის გამო წინასწარ ვერ განსაზღვრეთ. Ну, მე ფაბრიკაცია და მე რაც ჩემი თვალით ვნახე, რომ სამედიცინო პერსონალის 100% ეზოში იყო გამოსული, ეს არის ფაბრიკაცია. ჩვენ გვინდა აქაური სამთავრობო სისტემას თანამდებობაზე არიყოფება და შეგვიძლია გავაკეთოთ ეს ინვესტიცია, თუ თქვენი თანხმობა იქნება და თუ არა და შეგვიძლია უარით თქვა ამ ინვესტირებაზე. არჩევანში თქვენ თავისუფალი ხართ და ვერანაირ მიგითითებთ გააკეთოთ თუ არ გააკეთოთ. თქვენ მარტის პირველივე დღეებში დაუშვით მიუტევებელი შეცდომები და გადაიმწერეთ მთელი სამედიცინო პერსონალი, რითიც საფრთხე შეუქმნით ბავშვებისთვის სამკურნალო პროცესის ჩატარება.